როგორ ფიქრობთ, უნდა დაიწიოს თორა საპენსიო საქმე? ჩემი აზრით უნდა დაიწიოს. და რამდენი უნდა იყოს ზვარი თქვენი აზრით? მამაკაცებისთვის 60 წელი, ქალბატონებისთვის 55 წელი. უნდა დაიწიოს ალბათ. ადრე იყო ხოლმე, მგონი 55 წელი იყო ქალებისთვის ასაკი. ალბათ უნდა იყოს. 60. მამაკაცებზე 60, ხო? ქალები 55. როგორც ადრე იყო კომუნისტების. 50 წელი ქალი მაინც უნდა იყოს 55-ს ვეღარცაცხლობს და რა ვიცი, არ დამინახია რომ ისოს 60-ის კაცი, 65 რა ამბავია. ან უნდა დაიწიოს საპენსიო ასაკმა. კი არ მოემატოს, უნდა დაიწიოს. 55 წლის უნდა გავიდეს ქალი და 60 წლის უნდა მამაკაცები გავიდნენ. რა თქმა უნდა. აპირესაც მე 50 წლის ვარ, ნახე რა ვსგევარ და თანავად ყოფილი ვარ, ავტობუსის პასიას ვიღებ. და რაღაც არ ყოფილი.